მოგესალმებით, ვიწყებთ ჩვენს მე-14 ვებინარს, რომლის თემა არის მე-20 საუკუნის ქანდაკება და არქიტექტურა. მოქანდაკებიდან პროგრამაში, საგამოცდო პროგრამაში შედის კონსტანტინ ბრანკუზი, ჰენრი მური, ალბერტო ჯაკომეტი, ხოლო არქიტექტორებიდან თაკ უფრო მე-19 საუკუნის დასასრულის, მე-20 საუკუნის დასაწყისის არქიტექტორებიც არიან პროგრამაში, ეს არის გუსტავ ეიფელი, ანტონიო გაუდი, ფრენკ ლოიდ რაიტი, კორბუზიე, ჰუნდერტ ვასერი და ფრენკ გერი. რაც შეეხება დამატებით რესურსებს, ცოტით ხო აგერ. კვლავ დამატებით რესურსებად რჩება ის ორი წიგნი ადრე რომ გიჩიეთ, ეს არის ამერიკელი ავტორების თოქსტედის და ქოთრენის ხელოვნების ისტორია მე-18 საუკუნიდან დღემდე. ასევე ეს არის ქეთევან კინწურაშვილის მე-20 საუკუნის ხელოვნება, რომელიც ახლახანს ისევ გამოიცა, ხელახლა გამოიცა. და მაშინ გამომრჩა ერნსტ გომბრიხის ხელოვნების ამბავი, რომელშიც ბოლო თავები სწორედ თანამედროვე ხელოვნებას ეხება. და ჩვენი პირველი მოქანდაკე ეს არის კონსტანტინ ბრანკუზი. ცხადია, ხა ის მოდერნისტული ძიებები, რაც მხატვრობაში გამოვლინდა და რაზეც წინა ვებინარებზე გქონდა საუბარი, სხვა დარგებსაც იმავე ძალით შეეხო. ხელოვნების გათავისუფლება რეალური საგნის აღწერისგან, საგნის ან მოვლენის არსში წვდომა და საამისოდ შესატყვისი ახალი სახვითი ენის მიგნება მოდერნიზმის ეპოქის მოქანდაკეების მიზანი იყო ისევე როგორც მხატვრების. და ასეთ მოქანდაკედ პარიზში მოღვაწე კონსტანტინ ბრანკუზი გვევლინება. ის რუმინული წარმოშობის იყო, ნამდვილი გვარი იყო ბრინკუში და მერე ფრანგებმა გადააკეთეს ბრანკუზით. ქართულ ენოვან ვარიანტებში ლიტერატურაში შეიძლება შევხვდეთ ასევე ბრანკუსი, მაგრამ ხა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ბრანკუზი დაიბადა ვალაქიის ერთ მიყრუებულ სოფელში. და აი ამ მიყრუებულ სოფელში ადგილობრივი ხალხური რეწვის ტრადიციები შეითვისა. ხეზე კვეთაც უსწავლია იქ რუმინეთში. ბრანკუზის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნამუშევარი ეს არის უსასრულო სვეტი. მარჯვნივ ხედავთ სლაიდზე. ეს არის მოქრული ფოლადის 30 მეტრიანი კოლონა. ესაა პირველ მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალის სკულპტურული კომპლექსის ცენტრალური ნაწილი. ეს კომპლექსი არის რუმინეთის ქალაქ ტარგუჟიუში. და ამ ანსამბლში ასევე შედის სიჩუმის მაგიდა და სკამები, რომლებსაც მარცხენა სლაიდზე ხედავთ და ასევე ამ ანსამბლის ნაწილია კოცნის კარიბჭე, რომელსაც მე ცალკე გაჩვენებთ. აი, სვეტის ქვედა ელემენტი, როგორც ხე, მიწიდან იზრდება. ხო, რაღაცა იგულისხმება, რომ თითქოს ფესვებიც აქვს მიწაში გადგმული. ზედა ნაწილი თასივით იშლება, გახსნილებს, თითქოს ზეციურ მადლს აგროვებს და ცის კაბადონს იჭერს. ეს არის სრულიად აბსტრაქტული ფორმა, რომელიც ძალიან ორგანულად არის ჩაწერილი გარემოში და თან თურმე ეფუძნება ძველ რუმინულ ხალხურ წარმოდგენებს. აი ამ ხალხური წარმოდგენების განსახიერება და ამ წარმოდგენის მიხედვით ზეციური სვეტი ის გზარი, რომლითაც სულები ზეცაში მიდიან. იმიტომ რომ ეს სვეტი ხო ომში დაღუპულ გმირებს ეძღვნება და აი ასე არის განსხეულებული ეს იდეა ამ სვეტში. აი მარცხნივ სლაიდზე ხედავთ რუმინული სოფლის აივნის რიკულებს. და მარჯვნივ კვლავ ბრანკუზის უსასრულო სვეტია. ხედავთ მსგავსებას. ანუ ბრანკუზიმ, რომელმაც რუმინეთში ეს ხეზე კვეთა ისწავლა, ხო, ხალხური რეწვა, მერე ლამის ფეხით ჩააღწია პარიზამდე, როგორც თვითონ ამბობს, მაგრამ ბოლომდე შეინარჩუნა კავშირი თავის ფესვებთან, ფოლკლორთან, ხალხურ ხელოვნებასთან და აი ამ
ხალხურ ხელოვნებაში მას მოსწონდა უბრალოება და სისადავე. ბრანკოზიზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოუხდენია ეგეოსური კულტურის ადრე კიკლადური ხანის კერპებს, ამაზე ჩვენ გვქონდა ადრე საუბარი. აი დააკვირდით, არავითარი დეტალიზაცია, არაფერი ზედმეტი, არაფერი მეორე ხარისხოვანი, მხოლოდ მთავარი ძირითადი ფორმები. ცოტა პარადოქსულად ჟღერს, მაგრამ მაქსიმალურად მინიმუმამდეა დაყვანილი ადამიანის გამოსახულება. გლუვად დამუშავებულ ზედაპირზე მარტო არსებითი არის მინიშნებული. აი ზუსტად ესეთ პირობით ლაკონურ სახვით ენას ეძებდა ბრანკოზი. არსებითის ჩვენება უნდოდა. და აი ეს არსებითი აღმოაჩინა კიკლადურ კერპებში. ეს ბრანკოზის მძინარე მუზაა. ფორმები აბსტრაგირებულია, ანუ განზოგადებული. მხოლოდ ძირითადამდე დაყვანილი. ბრანკოზი იყო ერთ-ერთი პირველი მოქანდაკე, ვინც ქანდაკებაში აბსტრაქცია შემოიტანა. ბრანკოზის უნდა დაგვანახოს, რომ ნამუშევარში მთავარი არის არა გარეგნული ფორმა, არამედ საგნის არსი. ამისთვის ობიექტის მხოლოდ საერთო ფორმას ტოვებს, გამარტივებულს და გაპრიალებულს. ფორმა არის ერთიანი, თლიანი, დეტალებისგან სრულიად თავისუფალი. ბრანკოზი 2 თვის განმავლობაში ოგიუსტ როდენის სახელოსნოში მუშაობდა. როდენს შეუთავაზებია დარჩიო, მაგრამ ბრანკოზის უთქვამს დიდი ხის ძირში სხვა ხე ვეღარ გაიხარებსო და წამოსულა. უცნაურია, როგორ გაიყარა როდენის სახელოსნოდან გამოსული ბრანკოზის და იაკობ ნიკოლაძის შემოქმედებითი გზები. ხო, აბსოლუტურად განსხვავებული შემოქმედია, მაგრამ ამის მიზეზებზე ბოლო მე-18 ვებინარზე მოგახსენებთ, როცა იაკობ ნიკოლაძეზე ვისაუბრებთ. ეხლა ისევ ბრანკოზის დავუბრუნდები. ფრანგი მწერალი ჟან კოქტო იხსენებს, რომ ბრანკოზის სახელოსნოში ბრონტოზავრის კვერცხებივით ელაგა უზარმაზარი ლოდებიო. ბრანკოზი თვლიდა, რომ ორგანულ სამყაროში ყველაზე სრულყოფილი ფორმა კვერცხის ფორმაა. ბრანკოზისთვის კვერცხი სიმბოლურად განასახიერებდა ადამიანის დაბადებას, ზრდას, განვითარებას, სიცოცხლის არსს, რომელიც იდეალურ ორგანულ აბსტრაქტულ ოვალშია მოქცეული. ხო და ამავდროულად ამ დროს მოქანდაკეები, საერთოდ ზოგადად მოქანდაკეები ნამუშევარს აკეთებდნენ თაბაშირში. და მერე უკვე აი ამ თაბაშირიდან შემდგომი ჩამოსხმა თუ ქვაში კვეთა უკვე სხვა ოსტატების საქმე იყო. და ბრანკოზი ამასაც თვითონ აკეთებდა. საკუთარი ნამუშევრის საბოლოო სასრულ ეტაპამდე მიყვანა, ეს არის კიდევ ერთი ინოვაცია, რომელიც ბრანკოზიმ შემოიღო. აი აქ მარცხნივ ზევით არის აფრიკული ნიღბები. ქვევით, ასე მარცხნივ ოღონდ ქვევით კიკლადური კერპებია. და მარჯვნივ არის ბრანკოზის მოსწავლის, ამედეო მოდილიანის ქანდაკებები. ებრაული წარმოშობის მოდილიანი იტალიიდან პარიზში ჩადის და ეგრეთ წოდებული პარიზული სკოლის წარმომადგენელი ხდება, წევრი ხდება. პარიზული სკოლა ეს არის პარიზში კონცენტრირებული ერთგვარი საერთაშორისო ესეთი კოსმოპოლიტური სახელოსნო, რომელშიც თავდაპირველად ძირითადად ებრაული წარმოშობის ხელოვანები ერთიანდებოდნენ. და აი ეს ის დროა, როდესაც მოწინავე ხელოვანები პირველ ყოფილ აკადემიური ცოდნით შეუბოჭავ, შეუზღუდავ პრიმიტიულ ხელოვნებაში პოლობდნენ იმას, რასაც ეძებდნენ. პირობით ლაკონურ საწყის სახვით ენას. აი ამას ეძებს მოდილიანიც და ამას ეძებს ბრანკოზიც. აი დასაწყისში ქეთევან კინწურაშვილის წიგნი რომ ვახსენე, იქ არის მოყვანილი ძალიან საინტერესო ეპიზოდი ბრანკოზის ცხოვრებიდან. ეს არის ამონარიდი 1927 წლის სასამართლო პროცესიდან. მოკლედ ეს ქანდაკება, რომელსაც ახლა სლაიდზე ხედავთ,
ბრანკოზის მეგობარს ნიუ-იორკში მიქონდა გამოფენაზე. და საბაჟოზე არ დაიჯერეს, რომ ეს არის ხელოვნების ნაწარმოები და ჩათვალეს, რომ რაღაცა ლითონის ნედლი მასალა გადაჰქონდა, შეიძლება კონტრაბანდა ეგონათ. მოკლედ ბრანკოზი დააჯარიმეს. საკმაოდ დიდი თანხით. ბრანკოზი მუჩიულა და სასამართლო კი მოიგო, მაგრამ თვითონ პროცესი იქცა ძალიან საინტერესო კამათად იმის შესახებ, რა არის ხელოვნება. როგორ გავიგოთ, რომ ეს ხელოვნებაა და არა მექანიკოსის მიერ საგულდაგულოდ გაპრიალებული რელსი მაგალითად. რაში მდგომარეობს აი აქ ხელოვანის ჩანაფიქრი. ძალიან კარგი იქნება თუ წაიკითხავთ ამ პატარა მონარიდია სულ ერთ გვერდზე ეტევა. აი ეს ქანდაკება რამე კონკრეტული ჩიტის ქანდაკება კი არ არის, მე ცხალი შაჟი ტორო არა. ეს არის ფრენის შეგრძნების ქანდაკება. ცაში აჭრის, დაუბრკოლებლად სრიალის, სივრცის გაპობის ქანდაკება. ეს არის უკვე ნამდვილი აბსტრაქცია. ფიგურატიულობისგან სრულიად თავისუფალი. არსებობს ამ ქანდაკების 22 საავტორო ვერსია. ანუ ბრანკოზი ისევ და ისევ უბრუნდება და უფრო ხვეწს ფრენის შეგრძნების გადმოცემას. ეს არის ბრანკოზის ქანდაკება კოცნა. და აი ამ ქანდაკების შესახებ ბრანკოზის უთქვამს ასეთი რამ. ეს არის ჩემი დამასკოს გზაო. რას ნიშნავს ახლა დამასკოს გზა? დამასკოსკენ გზად ქრისტეს მოციქულ სავლეს მოქცევა მოხდა. მას შემდეგ ეს გამოთქმა გზაჯვარედინზე დგომისას სწორი არჩევანის მეტაფორად იქცა. აი გონება რომ გაგინათდება იმ მომენტის აღნიშნულ მეტაფორად. და ეს ქანდაკება იქცა ბრანკოზის შემოქმედებითი ძიებების და ხეტიალის დაგვირგვინებად, საეტაპო ნამუშევრად. პირველი ვერსია 1907 წელს შექმნა და სხვა შორის ბრანკოზის სავიზიტო ბარათზეც კი ყოფილა დაბეჭდილი ეს ქანდაკება. მოგვიანებით ბრანკოზი კიდე რამდენიმე ვერსიას შექმნის 1916-ში, 23-ში, 30-ში. ბრანკოზი რამდენჯერმე უბრუნდება ამ თემას. ეს არის ორი ადამიანის სხეული, რომელიც ერთმთლიანობად იქცა. რაღაცა განუყოფელ მონოლითად. ეს უკვე ორი ადამიანის კი არა, მათი ერთ სულ და ერთ ხოცად შერწყმის იდეის ქანდაკებაა. ახლა ბრანკოზის კოცნას არანაირი კავშირი არ აქვს სირიაში ტელბრაკის ტაძარში აღმოჩენილ ამ კერპებთან. ეს არის გვიანი ურუქის ხანის შუამდინარული ფიგურები, რომლებიც მე გვიან 1927 წელს გაითხარა და მაშინ აღმოაჩინეს, მაგრამ უბრალოდ მე ვერ გავუძელი ცდუნებას და ეს პატარა ფიგურები, კერპები იმის მაგალითად მოვიყვანე, რომ აბსტრაგირების სურვილმა ჩანასახის ფორმამდე დაყვანის სურვილმა ბრანკოზი სწორედ აი იმ საწყისებამდე მიიყვანა პრეისტორიულ ხელოვნებას რო ახასიათებს. ну კარგი, ტელბრაკის არა, მაგრამ კიკლადური კერპები ხო იქცა მისი აღტაცების საგნად, არა? კოცნა დაედო საფუძვლად ბრანკოზის კოცნის კარიბჭეს. ეს კარიბჭე აი ადრე წეღან რო გაჩვენეთ, რუმინეთში ქალაქ ტირგუჟიუში პირველ მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალი რო არის, ხო, სკულპტურული ანსამბლი, აი იმ ანსამბლის ნაწილია. ეს სადაც უსასრულო სვეტი და სიჩუმის მაგიდა და სკამები დგას. თავის მანიფესტში ბრანკოზი აცხადებს, რომ საგნის ან მოვლენის არსი უკიდურესად ლაკონურად, უბრალოდ, გამომსახველად და ნათლად უნდა გადმოსცე. და ამიტომ აცლის თავის ნამუშევრებს ყველანაირ კონკრეტიკას, ყველა დეტალს და სათქმელი არსებითამდე დაყავს. ჩვენი ვებინარის შემდეგი გმირი ინგლისელი მოქანდაკე ჰენრი მური წერდა, ბრანკოზიზე წერდა. მას შემდეგ, რაც ევროპული გოთური სკულპტურა ხავსმა და სარეველამ დაფარა და ფორმა მოუსპო,
ბრანკუზის განსაკუთრებული მისია ის იყო, რომ აი ეს წანაზარდები მოეშორებინა და კიდევ ერთხელ მოეცა ფორმის შეგრძნებაო. და ჰენრი მური თვითონაც აი ამ წანაზარდებისგან გათავისუფლებული, დაწმენდილი, სუფთა ფორმებით მუშაობს. ჯერ კიდევ ბიჭობაში მიქელანჯელოსი ყოფილა შთაგონებული და მოქანდაკეობა ამიტომ გადაუწყვეტია თურმე. ჰენრი მურმა მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი ქანდაკებაში ბიომორფული ფორმების დამკვიდრებას. მურის ქანდაკებებში ხშირად ნახავთ გამჭოლ ხვრელებს. ერთის მხრივ ეს არის მინიშნება ქალის წიაღზე, რომელშიც ახალი სიცოცხლე ისახება და ვითარდება და მეორეს მხრივ გარეთ ღია სივრცეში დადგმული ქანდაკებების აი ამ ღიობებში ჰაერი და სინათლე თავისუფლად მოძრაობს. ადამიანი ქანდაკების მიღმა პეიზაჟის ნაწილს ხედავს. ამით ქანდაკება გარემოს ბუნების ნაწილი ხდება. ისევე როგორც ქანდაკებაში ჩართული ბუნება ხდება ამ ქანდაკების ნაწილი. ამით გარემო და ობიექტი ერთ მთლიანობად არის შერწყმული. მური წერდა, ქანდაკებაში სიცარიელემ ფორმის ისეთივე მნიშვნელობა შეიძლება შეიძინოს, როგორც მყარ მასას აქვსო. მურს უნდოდა, რომ ქანდაკების აღქმისას მაყურებლის მზერას თავისუფლად დაუბრკოლებლად ესრიალა აი ამ ორგანული ფორმების გარშემო და ამიტომაც აპრიალებდა და არბილებდა ფორმებს. ყველას გინახავთ ზღვის სანაპიროზე წყლით დამუშავებული, დაგლუვებული, ტალღებისგან დაგლუვებული, დამრგვალებული უცნაური ფორმის გინდა ქვები და გინდა ხის ტოტები, ხო? აი მურის ქანდაკებებიც ასეთ ტალღით დამუშავებულ ფორმებს გვანან. თითქოს ტალღებმა ქარმა გაცვითა და გააპრიალა აი ამ ქანდაკებების ზედაპირი. დროთა განმავლობაში ყველაფერი ზედვეტი მოაშორა ამ ტალღებმა და ქარმა და მხოლოდ მთავარი ძირითადი მონოლითური ფორმა დაწოლა. მართალია, მურის ქანდაკებებში ქალის ფიგურა კვლავ ამოიცნობა, მაგრამ ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე. ეს ქალობის, ნაყოფიერების, დედობის, სამყაროს დასაბამის ქანდაკებებია. იდეის ფორმულამდე, სიმბოლომდე დაყვანილი აბსტრაქტული ქანდაკებებია. აი როგორებსაც პალეოლითურ ვენერებში ხვდებით თუ გახსოვთ. ძალიან კარგად წერს ერნსტ გომბრიხი და პატარა ციტატა მინდა მოგიყვანოთ. მური მუშაობას მოდელის კი არა, ქვის ლოდის ჭურეტით იწვევს. მას სურს მისგან რამე გააკეთოს. თან არა მისი დამსხვრევით, არამედ ესე ხელის ცეცებით, იმის გამორკვევით თუ რა სურს ქვას. თუ ის ადამიანის ფიგურას მიანიშნებს, კეთილი და პატიოსანი, მაგრამ იგი ცდილობს კლდის სიმკვრივის და უბრალოების რაღაც წილი ამ ფიგურასაც შეუნარჩუნოს. ცდილობს ქვის ქალი კი არ გააკეთოს, არამედ ქვა, რომელიც ქალად გვესახება. სწორედ ამგვარმა მიდგომამ შეაძლებინა მე-20 საუკუნის მხატვრებს ახლებურად გაეაზრებინათ პირველ ყოფილთა ხელოვნების ფასეულობები. მართლაც ზოგ მათგანს ლამის შურს კიდეს პირველყოფილი ხელოსნისა, რომლის ქმნილებები თითქოს ჯადოსნური ძალითაა დამუხტული და ტომის ყველაზე საკრალო რიტუალებში მონაწილეობისთვის არის გამიზნული. ძველი კერპების და შორეული ფეტიშების იდუმალება მათ უღვივებდა რომანტიკულ სწრაფვას, გარიდებოდნენ კომერციალიზაციით შეფერილ ცივილიზაციასო. აი ახლა გაჩვენებთ, რას გულისხმობს გომბრიხი. მარცხნივ ზემოთ მაიას ტომის ხელოვნების ნიმუშია, ეგრეთ წოდებული ჩაკმოოლი, წამოწოლილი ღვთაების ქანდაკება ჩიჩენიცადან. მარჯვნივ ჰენრი მურის ქანდაკება. ჰენრი მურმა საფუძვლიანი აკადემიური განათლება კი მიიღო, მაგრამ მისი ესთეტიკის ჩამოყალიბებაზე დიდი გავლენა მოახდინა აფრიკის, ოკეანიის, კოლუმბამდელი ამერიკის ქანდაკებებმა.
წამოწოლილი შიშველი ქალის ფიგურა მურის შემოქმედების მთავარი თემაა. მურის ქანდაკება თავისი მასიური, გამარტივებული, მონოლითური, მონუმენტური, რაღაცა მთაგორიანი მასივის მსგავსი ფორმებით ძალიან გავს კოლუმბამდელი მესოამერიკის ტომების ხელოვნებაში გავრცელებულ აი ამ ჩაკმაოლის ფიგურებს. მურის ქანდაკებებში ვლინდება მისი განსაკუთრებული დამოკიდებულება ქვის თვისებებისადმი, ფაქტურისადმი, ფერისადმი. მური ამბობდა, რომ აი ამ ხალხურ ხელოვნებაში დასავლურთან შედარებით ბევრად უკეთ იგრძნობა ქვის თუ ხის მასალის თანდაყოლილი თვისებები და აი ამ თვისებების წარმოჩენის უნარიო. ნამუშევრისთვის ქვის შესარჩევად ხომ მურს შეეძლო შორეულ კარიერში წასულიყო და იქ ეძებნა შესაფერისი ქვა და როცა ფენდა თავის ნამუშევრებს ძალიან დაბეჯითებით მოითხოვდა, რომ წარწერაში, ნამუშევრის წარწერაში ქვის სახეობაც აუცილებლად ყოფილიყო მითითებული. ამით ცდილობდა, რომ აი პატივი ეცა რაღაცნაირად მიეგო აი ამ ქვის თვისებებისადმი. თავის აბსტრაქტულ კომპოზიციებში მური ცდილობს ცხოვრების რიტმის და დინამიკის გადმოცემას. ჰენრი მურს ხელოვნებაში ვიტალიზმის დამფუძნებლად მიიჩნევენ. ახლა რას ნიშნავს ეს ვიტალიზმი? ვიტალიზმი იდეალისტური მიმართულებაა ბიოლოგიაში, რომელიც ცდილობს სიცოცხლის მოვლენები ახსნას არა ბიოლოგიური მიზეზებით, არამედ ცოცხალი ორგანიზმებისთვის დამახასიათებელი რაღაც სასიცოცხლო ძალის არსებობით. მური ამ ორგანული ფორმებით ქმნის ისეთ პლასტიკას, რომელიც ორგანული ბუნების ნაწილად აღიქმება. მურის ნამუშევრები ესეთი მშვიდი, მდორე მდინარეების და მთაგორიანი ლანდშაფტების განცდას გვიქმნის. მათში არის რაღაცა არქეტიპული, პირველქმნილი, ჩანასახოვანი, ემბრიონული. ეს შეღრმავებული და ამობერილი ფორმები ძალიან მოქნილად გადაედინება ერთმანეთში. მურმა შექმნა საზოგადოებრივი ადგილების დამამშვენებელი სკულპტურის აბსოლუტურად ახლებური ხედვა. არა მაღალ კვარცხლბეკზე შემოდგმული რაღაცა კონკრეტული პირის, არამედ აბსტრაგირებული, თითქოს ბუნების მიერვე ან ბუნებასთან თანაავტორობით შექმნილი ორგანული, ბიომორფული ფორმების ქანდაკება. და ჩვენი შემდეგი მოქანდაკე ეს არის ალბერტო ჯაკომეტი, შვეიცარიელი, ასევე მოდერნიზმის წარმომადგენელი. ჯაკომეტი ძალიან დიდხანს იყო ძიებებში, მაგრამ საბოლოოდ მანაც ყველასგან გამორჩეული, ძალიან ორიგინალური საკუთარი ხედვა გამოიმუშავა. ადრეული ნამუშევრები რეალისტურ სტილში აქვს შესრულებული, მაგრამ შემდეგ, აი როგორც ამ სლაიდზე ხედავთ, განიცადა კუბიზმის გავლენა, ეს მისი კუბისტური ქანდაკებებია. ბრანკუზის ჰენრი მურის მსგავსად აფრიკული ბრანკუზის და მურივით, ხო, ჯაკომეტიც იყო გატაცებული აფრიკული ქანდაკებებით. აკეთებდა ნამუშევრებს აფრიკის, ოკეანის, კოლუმბამდელი ამერიკის ხელოვნების გავლენით. მარცხნივ აფრიკული ნიღბებია და მარჯვნივ ჯაკომეტის ქანდაკებაა წყბილი. მარცხნივ ორ სლაიდზე ხედავთ აფრიკულ რიტუალურ კოვზებს. ესე ადგილობრივი აფრიკელი ოსტატების მიერ არის დამზადებული. ეს არის ადამიანის ფორმის მქონე კოვზი. და აი მარჯვნივ ორი ქანდაკება, ქალი კოვზი და მეორე მწოლიარე, ეს უკვე ჯაკომეტის ნამუშევრებია. ჯაკომეტი აკეთებს არა კოვზს ადამიანის ფორმით, არამედ ადამიანს კოვზის ფორმით. რომელშიც აი ეს ჩაღრმავებული ნაწილი დედის წიაღის, სიცოცხლის დასაბამის მნიშვნელობას იძენს.
რაღაცა გარკვეული პერიოდი ჯაკომეტის სურეალიზმსაც მიემხრო, ეს მისი სურეალისტური ქანდაკებებია. მაგრამ აი საბოლოოდ ჩამოუყალიბდა თავისი საკუთარი სტილი. ჯაკომეტის სავიზიტო ბარათი გახდა ესეთი თოკივით ხელი და წვრილი. გაუცხოვებული, ეული, მარტოსული, იზოლირებული ადამიანი, რომელიც სრულიად განძარცვული, იმედგაცრუებული, იმეddაკარგული, ნულიდან იწყებს სვლას ცხოვრების გზაზე. ჯაკომეტის პერსონაჟები ერთმა ფრანგმა პოეტმა ასე დაახასიათა. ადამიანი ერთდროულად ჯალათიცაა და მსხვერპლიც, მონადირეც და ნანადირევიც. ამ დანგრეულ ტანჯულ სამყაროში ადამიანი საკუთარ თავს დაეძლებს, გამხდარი, შიშველი, უმიზნოდ დაძრწის. ეს უძლური ადამიანის პათოსია. ადამიანი უკვე ვეღარ გაწირავს თავს რაიმესთვის, ვეღარაფერს ემსხვერპლება, ის უკვე დაიცვა და დაიფერფლაო. ჯაკომეტის აი ესეთი გაძვალტყავებული და გალეული, ვერტიკალურად ძლიერ გაწელილი ფიგურები მეორე მსოფლიო ომის გამოძახილია. ომი ახალი დასრულებული იყო. სასოწარკვეთილი, მშიერ მწყურვალი ადამიანები აჩრდილებივით დალასლასებენ. მათი აი ესეთი სვლა გზაკვალარეულია, უმიზნოა, თითქოს არსაიდან და არსაით. ამ ფიგურებში ფაქტურად ძალიან დიდ როლს თამაშობს. ნახეთ, დააკვირდით, როგორი ზედაპირი აქვს, უხეში, დაუმუშავებელი, ფლეთილი, რაღაცა მუმიასავით გამომშრალ, გამომხმარი. ეს ფაქტურად ტრაგიკულ შთაბეჭდილებას ტოვებს. ეს არის ალბერტო ჯაკომეტის ბრინჯაოს ქანდაკება, ადამიანი, რომელიც მიუთითებს. ეს ადამიანი ნიუ-იორკში კრისტის აუქციონზე $151 მილიონ გაიყიდა. ეს არის რეკორდული თანხა, რომელიც როდესმე აუქციონზე სკულპტურაში გადაუხდიათ. ეს არის ძალიან საინტერესო ნამუშევარი, დიეგოს დიდი ვიწრო თავი. ალბერტო ჯაკომეტის ძმის დიეგოს ბიუსტია. ჯაკომეტი ჩიოდა, რომ როცა ადამიანის ანფასს უყურებ, მავიწყდება ამასობაში, როგორია მისი პროფილიო. მეხსიერებაში ვერ ინარჩუნებდა იმას, რასაც ხედავდა. აი აქ მართლა თითქოს ორი სხვადასხვა ბიუსტია, ხო? თითქოს ერთმანეთთან არავითარი კავშირი არ ჰქონდათ. პროფილში გაწელილი პროპორციები აქვს, მაგრამ აღქმადია, ხო? და ანფასში არის რაღაცა დანასავით ბასრი. აი ზუსტად გვეუბნება იმას, რომ აი თითქოს მეხსიერებაში დაიკარგა, აი როგორც სარკეებიან დარბაზში რო შედეხარ ხოლმე რაღაცნაირი ატრაქციონი რო არის, ხო? აი იქ რო დეფორმაცია ხდება ფორმის. აი თითქოს ასეთი ეს არის ანფასი. აი მეხსიერებაში ფორმის შენარჩუნების ან დამახსოვრების პრობლემა ჯაკომეტიმ აი ასე გადმოცა. ჯაკომეტის ბრინჯაოს აჩრდილები დღეს მთელ მსოფლიოში არიან მოფენილი. ძალიან ბევრ მუზეუმს თუ კერძო კოლექციას ამშვენებენ. ჯაკომეტიმ დიდი გავლენა მოახდინა მომდევნო თაობების ქანდაკებებზე. ის კი არა და ბევრი ხელოვანი დღემდე ვერ დაუძვრა აი ამ ჯაკომეტისგან მიღებულ შთაბეჭდილებას. და ვსიდობებით ქანდაკებას და გადავდივართ არქიტექტურაზე. ოღონდ აი არქიტექტურაზე საუბარი ინჟინრით უნდა დავიწყოთ. ეს არის ყველასთვის ნაცნობი გუსტავ ეიფელი, ალექსანდრ გუსტავ ეიფელი და ისევ ქეთევან კიწურაშვილის წიგნი უნდა გადავშალო ახლა და წაგიკითხოთ ციტატა. 1889 წელს პარიზის შუაგულში აღიმართა ეიფელის კოშკი, სიმბოლო, რომელმაც გამოხატა ეპოქა და შეცვალა აზროვნება.
მასში თვალნათლივ აისახა მოდერნისტული მისწრაფებები. ეს არის ლითონის კონსტრუქცია, რომელშიც მოძრაობს ლიფტები. ჩონჩხი გაშიშვლებულია და სივრცე ნაგებობის შემადგენელ ნაწილადაა ქცეული. ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნაგებობა სივრცის აქტიური ნაწილია. წერს დედან კინწურაშვილი. გუსტავ ეიფელმა სახელი გაითქვა საფრანგეთის რკინიგზისთვის ლითონის ასაწყობი ხიდების კონსტრუქციებით. მაგრამ აი საქვეყნოდ ცნობილი, ვთქვათ, სოფლიო მასშტაბით ცნობილი, ზუსტად აი ამ კოშკის წყალობით გახდა. და ეს კოშკი პარიზის 1889 წლის მსოფლიო გამოფენისთვის აშენდა. ლითონის კონსტრუქცია დგას მარსის ველზე პარიზში. ყველაზე მაღალი სტრუქტურაა პარიზის და საფრანგეთის ყველაზე ცნობილი სიმბოლოა. კოშკის სიმაღლე არის 300 მეტრი. დაახლოებით ეს არის 75 სართულის ტოლი. მის თავზე 24 მეტრის სიმაღლის ანტენაა დადგმული და ამით ნაგებობის საერთო სიმაღლე უკვე 324 მეტრამდე არის აწეული. სტრუქტურა შენდებოდა 1887-89 წლებში, როგორც ექსპო უნივერსელის, ანუ მსოფლიო გამოფენის მონუმენტური კარიბჭე. აქედან და შესულიყავი დიდ პავილიონებში, რომელიც ამ გამოფენას ეკავა. როგორც შესასვლელი, აი ესე იყო. ეს ბაზრობა გამოფენები ექსპო უნივერსელი საერთაშორისო ინდუსტრიის, მეცნიერების, გამოყენებითი და დეკორატიული ხელოვნების, სახვითი ხელოვნების გამოცდილების გასაზიარებლად და ამ ის წარმოსაჩენად ტარდებოდა. ეიფელის კოშკს საინჟინრო, ტექნოლოგიურ და ინდუსტრიულ სფეროებში საფრანგეთის მიღწევები და სიძლიერე უნდა წარმოიჩინა. ეს გამოფენა საფრანგეთის რევოლუციის 100 წლის თავის აღსანიშნავად იგეგმებოდა. მოკლედ დაიწყეს მშენებლობა და მალე კოშკის მშენებლობას მოჰყვა პროტესტი. გამოქვეყნდა პეტიცია მშენებარე კოშკის წინააღმდეგ, რომელსაც ხელს აწერდნენ ძალიან ბევრი ცნობილი მწერალი, მოღვაწე, გიდე მოპასანი, დიუმა და სხვები. და ძალიან ესეთი მგზნებარე კრიტიკა დაატყდა თავს ამ კოშკს, რომ ეს არის ეიფელის გამოუსადეგარი და მახინჯი კოშკი, ქარხნის საკვამური, პარიზის სირცხვილი და ასე შემდეგ. მაგრამ ეიფელი თავს იმით იმშვიდებდა, რომ ყველაფერი უკვე გადაწყვეტილი იყო, პარიზის მუნიციპალიტეტთან შეთანხმებული იყო და ამ პროტესტს სერიოზული შედეგი არ მოჰყვებოდა. ეიფელი ჯიუტად ამტკიცებდა, რომ მე მჯერა, რომ კოშკი დროთა განმავლობაში შეიძენს მომხიბვლელობასო და დაგვანახებს, რომ ჩვენ ფრანგები მარტო გართობის მოყვარული ხალხი კი არა ვართ, არამედ ინჟინერთა ქვეყანაც ვართ. მაგრამ არ ცხრებოდა ეს კრიტიკა და საჩივრები, მიმდებარე უბნის შან დე მარსის მოსახლეობამ კოშკის მშენებლობის შეწყვეტა მოითხოვა და საჩივარი წარუდგინეს ტრიბუნალს. მაგრამ 1887 წლის ზაფხულში მართლმსაჯულებამ ეს საჩივარი არ დააკმაყოფილა, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ კოშკი ამ დასახლებისგან ძალიან შორს არის და მოსახლეობას ხედს არ უფუჭებსო. და ამის შემდეგ კოშკის მშენებლობა უკვე აღარ შეფერხებულა და ინაუგურაცია ამ კონსტრუქციის მოხდა 1889 წლის 31 მარტს. მწერალი გიდე მოპასანი ეიფელის კოშკს მსოფლიოს უმახინჯეს ნაგებობად მიიჩნევდა. და კოშკის ზედა სართულზე რესტორანი იყო და ძალიან ხშირად სადილობდა იმ რესტორანში და რატო დადიხართ, ესე ძალიან არ გიყვარს ეკითხებოდნენ და ეს ერთადერთი ადგილია, საიდანაც ეიფელის კოშკი არ ჩანს პასუხო. თავდაპირველად საკუთარი ხარჯები რომ ამოეღო, ეიფელს ნება დართეს, რომ ეს კოშკი 20 წელი კიდევ მდგარიყო. 1900 წელს ახალი კონკურსი გამოცხადდა შან დე მარსის გასალამაზებლად და კონკურსის კანდიდატებს კოშკის დემონტაჟის უფლებაც ეძლეოდათ. ეიფელი საგონებელში ჩავარდა ძალიან
უხდა ამის გამო. და აი 1903 წელს მეგობარი მეცნიერები დაეხმარნენ პრობლემის გადაჭრაში. სამხედროებს შესთავაზეს კოშკი გამოიყენეთ როგორც გიგანტური ანტენაო. 1904 წლის იანვარში სამხედრო შტაბი დათანხმდა უსადენო ტელეგრაფის ტესტირებაზე. ეს ტესტირება წარმატებით ჩატარდა და დაარწმუნდნენ, რომ კოშკის და უსადენო ტელეგრაფის მეშვეობით შეეძლოთ ყველაზე შორეულ სამხედრო ნაწილებსაც კი დაკავშირებოდნენ. და გადაწყდა, რომ კოშკი ანტენად გამოეყენებინათ და ზედ რადიოტელეგრაფის სადგური მოეწყოთ. 1921 წელს კოშკიდან პირველი რადიო გადაცემა გავიდა. მე 35 წელს აქედან მოხდა პირველი ტელეგადაცემა და დროთა განმავლობაში ეიფელის კოშკი შეუცვლელი გახდა პარიზისთვის. იმის გამო, რომ ეს რკინის კონსტრუქცია შიშველი ჩონჩხია, აჟურულ ნაკსოვს გავს და ფუნქციის გარდა ნამდვილად აქვს ესთეტიკური ღირებულება. ეიფელის კოშკში გაცხადებულია მე-19 საუკუნის დასასრულის ინდუსტრიული პროგრესი, მეცნიერების და ტექნოლოგიების წამყვანი როლი. ფაქტობრივად, ეს კოშკი ინდუსტრიალიზაციის ტრიუმფალური კარიბჭეა. და მალე იქცა ძალიან კოშკის საერთოდ მოწინავე აზროვნების და მოდერნულობის საერთაშორისო სიმბოლოდ. თურმე ნიკო ნიკოლაძე იცნობდა ეიფელს და ნიკო ნიკოლაძემ ჩამოატანინა ქუთაისისთვის თეთრი ხიდის კონსტრუქცია. ეიფელის სახელოსნოდან გამოიწერა და ჩამოატანინა და ეს ხიდი ყოფილა ეიფელის კოშკის ყელის ანალოგი, ასეთი კონსტრუქცია აქვს ყელს. და აი ამ სლაიდზე ესეც სარკინიგზო ხიდია, რუსეთის მეფის ძმას მიხეილ რომანოვს შეუკვეთავს ეიფელისთვის წაღვერის ცენტრთან დამაკავშირებელი სარკინიგზო ხიდი. ეს კონსტრუქცია საქართველოში 1902 წელს ჩამოიტანეს და მდინარე ცემის წყალზე ააგეს. ამ ხიდზე დღესაც დადის ეგრეთ წოდებული კუკუშკა და ვინც ის იქნება თქვენს მგზავრიათ ამ ხიდზე. და ჩვენი შემდეგი გაჩერება კატალონიის დედაქალაქი ბარსელონა და მისი სიამაყე ანტონიო გაუდი. გაუდიც ნამდვილი მოდერნისტია. მისი ორგანული არქიტექტურა, მარტო არქიტექტურა კი არა, ეს არის მთელი ფილოსოფია, რომელიც პოპულარიზაციას უწევს დიზაინის სფეროში ადამიანების საცხოვრებელ გარემოს და ბუნებას შორის ჰარმონიას. ამ კონცეფციით შენობები, ნაგებობები და გარემო ერთი მთლიანი ურთიერთდაკავშირებული კომპოზიცია ხდება. ანტონიო გაუდი ცნობილია მისი უნიკალური სტილით და ძალიან ინდივიდუალისტური პროექტებით. გაუდის მშობლები ყოფილან ლითონის მჭედლების ესეთი საგვარეულო ოჯახებიდან დედაც და მამაც. და აი ეს შთამომავლობითი ცოდნა და გამოცდილება გაუდიმ საკუთარ პროექტებში გამოიყენა. როგორი აივანია რა, მეთევზეს ბადეს რო წყალმცენარეები ამოყვება, იმას გავს. ხა საქმე ის არის, რომ ბავშვობაში თურმე გაუდიმ თანატოლებთან ერთად ვერ თამაშობდა. ართრიტი ჰქონდა თუ რაღაცა დაავადებები. თავისუფალ დროს სანაპიროზე ბუნებას აკვირდებოდა. გაუდის სათამაშოები იყო ლოკოკინები, ნიჟარები, მცენარეები. ხშირად აგებდა ქვიშის კოშკებს. და აი მე როცა გაიზარდა და არქიტექტორი გახდა, მოუნდა რომ ისევე ეშენებინა, როგორც ამას ბუნება აკეთებდა. გაუდის საუკეთესო ინტერიერად სადაზღვა მიაჩნდა და იდეალურ სკულპტურულ ფორმებად ხე და ღრუბლები. ბარსელონაში არქიტექტურის უმაღლესი სკოლაში რო სწავლობდა, ეს იყო 1863-67 წლებში. ძალიან ისეთი საშუალო ნიშნები ჰქონია
და დიპლომს როცა აწერდა რექტორი ხელს, ასე ვთქვათ, ვინც ის ამ დიპლომს სულელს აძლევს, რომ გენიოს დრო გვაჩვენებსო. გაუდის შემოქმედება არის ერთის მხრივ ბუნებით ნაკარნახევი, მერე ასევე მასში თავს იჩენს არტ ნუვოს, ანუ მოდერნის ნიშნები, ასევე ნეოგოთიკის სტილი და ადგილობრივი მუდეხარული სტილი. ახლა რა ნიშნავს ეს მუდეხარული სტილი? ხო, თვითონ ტერმინი მუდეხარი ნიშნავს არაბ მაჰმადიანებს, რომლებიც ქრისტიანების მიერ დაპყრობილ ტერიტორიებზე ხარკის გადახდის პირობით ცხოვრობდნენ. სევილიაში, კატალონიაში ამ მუდეხარული სტილის ძალიან არაჩვეულებრივი არქიტექტურაა შემორჩენილი. ეს სტილი პირენეის ნახევარკუნძულზე პირველად მე-12 საუკუნეში გაჩნდა. ძირითადად აგურით არის აგებული. მერე უკვე რაც შეეხება ნეომუდეხარულ, ანუ ფსევდომავრიტანულ სტილს, ხო, ის მოგვიანებით მე-19 საუკუნეში წარმოიშვა მადრიდში და ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მსოფლიო არქიტექტურაზე. აი მაგალითად თბილისში ფსევდომავრიტანული სტილით არის აშენებული ოპერის და ბალეტის თეატრი. შენობის სახეს ისლამური არქიტექტურისთვის დამახასიათებელი ელემენტების ერთობლიობა განსაზღვრავს. ეს არის კედლის სიბრტყის დანაწევრება მუქი და ღია ფერის ზოლებით, შეისრული და ნალისებური ღიობები, სტალაქტიტური ფრიზები და სხვა. ნეომუდეხარის სტილი, რომელსაც მე ნელ-ნელა ავითარებდნენ ესპანელი არქიტექტორები, პოპულარობას უფრო და უფრო იხვეჭს, მაგრამ აი წვერვალს აღწერს ანტონიო გაუდის შემოქმედებაში. კასა ვიკენსი, ელ კაპრიჩო, გველის პავილიონები, პალასიო გველი, კომპანია ტრანსატლანტიკა, გაუდის ქმნილებები არის ამის ნათელი მაგალითი. მუდეხარული, ანუ მავრიტანული დეკორატიული სტილის გავლენით არის შექმნილი გაუდის ეგრეთ წოდებული აღმოსავლური პერიოდის ეს შენობები. და ეს ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი ეტაპია გაუდის შემოქმედებაში ეს აღმოსავლური პერიოდი. აი ეს არის კასა ვიკენსი, ანუ ვიკენსის სახლი. გაუდის მუდეხარულ არქიტექტურაში როგორც წესი გამოყენებულია მოჭიქული შორენკეცები, ანუ ეს კერამიკული ფილები, აგური, ხეზე კვეთა და ლითონის ჩუქურთმა. და ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ფერს. აი ეს აღმოსავლური სიჭრელე შენობას დეკორატიული რაღაცა ხალიჩის იერს აძლევს. ნაძერწ შემკულობასთან ერთად ინტერიერს ამკობს ფსევდომავრიტანული მოხატულობა. ელეგანტური წვრილი სვეტები, აჟურული დეტალები, ესეთი სტალაქტიტების იმიტაციით გაკეთებული ჭერი და ასე შემდეგ. 1883-85 წლებში გაუდიმ ააშენა ელ კაპრიჩო. ბავშვის დახატული სახლივით არის, ხო? ხიარული ძალიან. დეკორში წამყვანი არის მცენარეული მოტივები და ფერი რასაკვირველია. მე-19 საუკუნის 80-იან წლებში გაუდი აგებს გველის პარკს. მთავარი შესასვლელის რკინის ჭიშკარს აქვს დრაკონის ფორმა და აი აქედანვე იწყება ზღაპარი. გაუდი აქაც უხვად იყენებს მდიდრული მუდეხარული სტილის დეკორაციებს, ფერადი მოჭიქული კერამიკული შორენკეცები. გაუდის არქიტექტურა მხოლოდ განსხვავებული ტალღოვანი და მრუდი ფორმების ერთობლიობა კი არა, მთელი მსოფლმხედველობაა, ხო? წეღანაც თქვი და თვითონ აი ამ მსოფლმხედველობას ასე აყალიბებდა. არქიტექტურა გამოხატული ფერის და სკულპტურის მეშვეობით ბუნების კანონების ჰარმონიასთან
ნაზავი ორგანიზმიაო. გაუდის ჩანაფიქრებისთვის, ჩანაფიქრების რეალიზაციისთვის გადამწყვეტი გამოდგა გაუდის შეხვედრა ტექსტილის მაგნატ ევსები გუელთან. კატალონიის უმდიდრესი ადამიანი იყო ეს ევსები გუელი და შეეძლო ნებისმიერი ოცნების ასრულება. და გაუდის სანაცვლოდ ისეთი შესაძლებლობა მიეცა, რაზეც ნებისმიერი ხელოვანი იოცნებებს, ხო? თვითგამოხატვის თავისუფლება, სრული თავისუფლება, ხარჯთა რიცხვაზე ყოველგვარი კონტროლის გარეშე. გაუდი უარს ამბობს სწორ ხაზებზე და სიბრტყეებზე. მისი არქიტექტურა ესაა მრუდი, ტალღოვანი, ორგანული ფორმების სამყარო, სივრცე, რომელიც ჩვენს თვალწინ იბადება, გეგონება და ვითარდება და ფართოვდება და მოძრაობს და აი მთლიანად არის ცოცხალი ორგანიზმი. ბარსელონელი ბურჟუებისთვის გაუდი აშენებდა ერთმანეთზე უჩვეულო სახლებს. აი მათგან ერთ-ერთი აი ეს კასა მილა არის ძალიან გამორჩეული. კასა მილა ნიშნავს მილას სახლი. აი წეღან აივანი რო გაჩვენეთ მეთევზის ბადეში გაბმულ წყალმცენარეებს გასთქვა, ხო? აი ამ სახლის არის. და სად გამოადგა მშობლების საგვარეულო პროფესია. ხედავთ როგორი მრუდი ტალღოვანი ფასადი აქვს, მოუსვენარი, მოძრავი, დინამიკური. ეს არის გაუდის ფანტაზიის კიდევ ერთი საოცარი ნაყოფი, ისეთი ძალიან ცოცხალი არსებაა რა, ეს სახლი აღარ არის, ეს არის არსება. კასა ბატლო, ანუ ბატლოს სახლი. ბატლოს სახლის ფასადი გეგონება ზღვასავით ღელავს, ეს ნაპირზე რო წყლის ტალღა შემოვა და უკან დაიხევს და კენჭებს რო ფერადად ათამაშებს, ხო, აი მაგა. კედლებზე გეგონება შენს თვალწინ იზრდება მცენარეები და მერე მთელ ფასადს ფარავს. და აივნები გავს საკარნავალო ნიღბებს. აი საწამოყო თავი არტ-ნუვო სტილმა, თავისი ფერადოვნებით, მრუდხაზოვნებით, მცენარეული მოტივების სიუხვით და ფანტასტიკური იერით. ძალიან საინტერესო ეს სახურავი. უზარმაზარი გველეშაპია თითქოს გაწოლილი აი ამ სახურავზე. და აი ამ კრამიტით ქერცლის იმიტაცია როგორ არის გაკეთებული, არა? ძალიან კარგად ერგება კრამიტი ქერცლის ფაქტურას. ეს კასა ბატლო, ანუ ბატლოს სახლი, ქსოვილებით მოვაჭრე ჯოზეფ ბატლოს სახლი იყო. უბრალოდ აქ იდგა მისი სახლი, ოღონდ ძალიან ერთფეროვანი და რაღაცა უსახური ფასადი ჰქონია და ბატლომ დაიქირავა გაუდი აი ამ ფასადის გასალამაზებლად. და სახლი აი ციფსუბუქეს და სინათლეს აფქვევს, ხო? და აი ამის მიზეზი არის მნიშვნელოვანწილად ეს ჭრელი კერამიკური დეკორი. კასა ბატლოს ბარსელონელები კიდევ ეძახიან La Casa del Oso, ანუ ძვლების სახლს. ქვის კედლები მართლაც რაღაცნაირი ძვლებივით არის, ხო, ფერითაც და ფორმითაც. აი ხედავთ რამ ხელა როლი ენიჭება ფერადინინის ვიტრაჟს ფასადის დიზაინში. და არა მარტო ფასადის, მოდით შევიდეთ. ინტერიერის ფართო ჰოლებში ფერადი სინათლე იჭრება. უსწორმასწორო ფორმებია, ხაზები, ეს ფორმები ისე გადადის ერთმანეთში, რომ ჭერი და იატაკი ერთმანეთს ერწყმის, ერთი მთლიანი ხდება, თითქოს აი ზღვარი არ იყოს ჭერსა და კედელს შორის. კასა ბატლოს ინტერიერში არც ერთი დეტალი ერთმანეთს არ გავს. აი საერთოდ არ გაიხედავ რაღაცა სიურპრიზი დახვდება. გაუდის არქიტექტურა გეგონება არის თამაში, ფანტაზია, ზღაპარი და განსაკუთრებულად უხდება ბარსელონას, იმიტომ რომ ეს არის ზღვისპირა საკურორტო ქალაქი, ანუ კატალონიის დედაქალაქი. და გადავედით საგრადა ფამილიაზე.
ევროპაში ამ პერიოდში ნეოგოთიკური სტილი ყვავის და ახალგაზრდა გაუდი აღფრთოვანებით აკვირდება ნეოგოთიკის სიახლეებს, ფრანგი არქიტექტორის ვიოლე ლედიუკის იდეებს. ეს ვიოლე ლედიუკი იყო მე-19 საუკუნის გოთიკური ტაძრების ყველაზე ცნობილი რესტავრატორი. მას ეკუთვნის პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენის პროექტიც. აი ესეთი დეკლარაცია ნეოგოთიკის, ხო, რომ დეკორატიულობა არქიტექტურის საწყისია, სრულიად შეესაბამებოდა გაუდის ჩანაფიქრებს. საგრადა ფამილიას მშენებლობა 1882 წელს დაიწყო და დღემდე არ დასრულებულა. ეს ტაძარი ხანგრძლივ მშენებლობათა შორის რეკორდსმენად ითვლება. არა და ამ პროექტის განხორციელებას, როცა ანტონიო გაუდი ჩაუდგა სათავეში, ამბობდა 18 წელიწადში დავამთავრებთ და მას მერე ლამის საუკუნე ნახევარი გავიდა. და საგრადა ფამილია ისევ ხარაჩოების და ამწეების ტყეშია. მიუხედავად ამისა, ეს ტაძარი ბარსელონას ერთ-ერთი უმთავრესი ღირსშესანიშნაობაა. ახლა ბარსელონას ცენტრშია და როცა დაიწყეს მშენებლობა, იქ მამის უკაცრიელი უბანი ყოფილა და ესეთი ქოხმახებით დასახლებული უბანი. საგრადა ფამილიას მშენებლობა მე-19 საუკუნის 80-იან წლებში დაიწყო. გადაწყდა, რომ მშენებლობა მთლიანად შემოწირულობებით უნდა წარმართულიყო და ასეც მოხდა. და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც გაჭიანურდა მშენებლობა ასე, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზია და არა ერთადერთი. ეკლესიის ფუნდამენტში პირველი ქვა 1882 წელს დაიდო. მაგრამ მე რამდენიმე თვეში პროექტის ავტორი იყო ვინმე ფრანსისკო დელ ვილიარი, დამკვეთებთან უთანხმოება მოუვიდა და მიატოვა ამ არქიტექტორმა მშენებლობა. და მაშინ მოიწვიეს უკვე ანტონიო გაუდი. ამ დროს გაუდი იყო 30 წლის და პრინციპში არც არავინ იცნობდა მაშინ. მისი აი ესეთი მრუდხაზოვანი ქმნილებები სხვებს რადგან არაფრით არ გავდა და ერთი მეორეზე უჩვეულო იყო, ხო? ძალიან მალე გაითქვა ამის გამო ანტონიო გაუდის სახელი და ბარსელონას ყველაზე მოდური არქიტექტორი გახდა. საგრადა ფამილიას მშენებლობისთვის, ისე როგორც თავისი სხვა ნაგებობებისთვისაც, ანტონიო გაუდის ზუსტად დამუშავებული არქიტექტურული პროექტი არ ჰქონდა. გაუდი აკეთებდა ბუნდოვან რაღაცა გაურკვეველ ნახატებს, მაგრამ თვითონ სულ ხარაჩოებზე და სამშენებლო მოედანზე მდგარა და იქიდან ადევნებდა თვალს, როგორ ღებულობს ნაგებობა ფორმას. თუ რაღაცა არ მოეწონებოდა, იქვე ადგილზევე შექონდა კორექტივები. მეგობრებო, გზა და გზა აქანდაკებდა ამ ნაგებობას. და არც არავის არ ანდობდა პროექტის განხორციელებას. აი, დღესაც კი, როცა სამშენებლო ტექნოლოგიები იმ დროსთან შედარებით წარმოუდგენლად არის განვითარებული, ხო, და კომპიუტერული მოდელირებაც ჩართულია ამ საქმეში, საგრადა ფამილიას აგება მაინც ნელი ტემპით მიმდინარეობს. ჯერ ერთი იმიტომ, რომ გაუდის წესიერი პროექტი არ დატოვა და მეორე იმიტომ, რომ ამას ხელს უშლის ნაგებობისთვის ქვის ბლოკების დამზადების სირთულე. ახლა წარმოიდგინეთ, ყველა ქვა სხვადასხვა ზომის და ფორმის არის. შესაბამისად, ცალკე უნდა გაკეთდეს ანაზომები, ცალკე უნდა გამოიკვეთოს და დამზადდეს და დამუშავდეს, ხო? და ეს არის კიდევ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ საგრადა ფამილია დღემდე არის დაუმთავრებელი. ცნობილია, რომ გაუდის უნდოდა ეკლესიის სამ ფასადზე ასახულიყო სამი თემა. ეს არის ქრისტეს შობა, ქრისტეს ვნებანი და აღდგომა. აღდგომის ფასადს ქრისტეს დიდების ფასადსაც უწოდებენ, ქრისტეს ვნებათა ფასადს ჯვარცმის ფასადსაც უწოდებენ. თითოეული ფასადი 4 ჰაეროვანი, ესეთი ბადისებრი კოშკით უნდა დაგვირგვინებულიყო. აი ხედავთ, თეთრი წერტილები დაუყვება სამ მხარეს, თეთრი წრეები, ბოდიში წერტილები კი არა. ხო? აი ეს თეთრი წრეები არის იმ კოშკების აღნიშნული ადგილები და 12 მოციქულის სახელზე უნდა ყოფილიყო აღმართული.
ეხლა აი ტრანსეპტის ანუ განივი ნავის ის ფერიფერით არის მონიშნული და მთავარი ნავის რომელიც მწვანე ფერის არის ხო აი ამად გადაკვეთაზე ყველაზე დიდი ცენტრალური კოშკი ეს არის ქრისტეს სახელობის კოშკი მის 4-ვე მხარეს მახარებლების მათეს მარკოზის ლუკას და იოანეს კოშკები არის აღმართული და საკურთხევლის აფსიდის თავზე მარიამ ღვთისმშობლის სახელობის კოშკი ანუ პროექტით ტაძარს სულ ჯამში 18 კოშკი უნდა ქონოდა 12 მოციქულისთვის 4 მახარებელთათვის 1 ღვთისმშობლის და 1 იესო ქრისტეს თვითონ ნაგებობა გავს ქვიშის ციხესიმაგრეს, ხო? აი ბავშვობაში სანაპიროზე უკაცრავად. აქ ეს იყოს. ბავშვობაში სანაპიროზე ხო აგიგიათ ქვიშის კოშკები, ხო? იმიტომ რომ გაუდის ცოცხალი ბუნების ფორმებისკენ მიუწევდა გული. და საერთოდ ოცნებობდა მე-20 საუკუნის ტაძრის მშენებლობაზე, რომელშიც ხორცს შეასხამდა მთელ თავის არქიტექტურულ ცოდნას, სარწმუნოების სიმბოლიკის რთულ სისტემას, ქრისტიანული საიდუმლოებების ვიზუალურ ახსნას. აი ტაძრის ვერტიკალური სწრაფვა, ფასადების პლასტიკური გააზრება ნეოგოთიკაზე მიგვანიშნებს. აი ეს ინტერიერია, ძალიან დეკორატიული. ინტერიერია. აი აქ ხედავთ როგორ შეერწყა ერთმანეთს გოთიკური ვიტრაჟული ფერადი განათება და ამას თან მოდეღარული დეკორატიულობა. გაუდი საერთოდ განმარტოვებით ცხოვრობდა სახელოსნოში. ეს სახელოსნო ჰქონდა სამშენებლო მოედანზე. და ყოფილა ძალიან ისეთი მორწმუნე კათოლიკე, ბოლო წლების ცხოვრება კათოლიციზმის და აი ამ საგრადა ფამილიას მიუძღვნა და თურმე შარლი ჯიბეში ერთი პურის ნაგლეჯი ნატეხი ედო და იმას ჭამდა. ძალიან ისეთი თავგანწირული ადამიანი იყო, ადამიანი რომელმაც თავი მიუძღვნა ამ თავის საქმეს. პროექტი ვერ დასრულდა, იმიტომ რომ უდროოდ გარდაიცვალა და ძალიან ტრაგიკული აღსასრული ჰქონდა, მაგრამ ამაზე ვეღარ გიამბობთ, ამდენი დრო არ გვაქვს. ერთ გეტყვით, რომ თვითონ არის საგრადა ფამილიაში დაკრძალული. გაუდი იყო ისეთი უნივერსალური ადამიანი იყო, არქიტექტორი, მხატვარი, ლითონის დამუშავების ოსტატი, დეკორატორი, ავეჯის დიზაინერი და ყველა ამ დარგში საკუთარი უკიდურესად ორიგინალური, აი რუთხაზოვანი და ფანტასტიკურად ჩახლართული ფორმები შექმნა. გაუდის არქიტექტურაში ერთმანეთს შეერწყა ბუნების ორგანული ფორმები, აღმოსავლური ორნამენტულობა, ზღაპრული ფანტაზია. ხო, ეს კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, გაუდის თაღები შექმნილი არის აი თავდაღმა ჯაჭვებზე რო შეკიდო, ხო? ან იმაზე ერთმანეთს შეაერთო თოკაზე რო სიმძიმე დაკიდო რაღაცა. აი და ბუნებრივად როგორი მრუდიც გამოვა გრავიტაციის გამოწვით, აი ესეთ ბუნებრივი სიმრუდის მისაღებად, აი ასეთ თაღებს აკეთებდა და ასეთ თაღებს ეწოდება პარაბოლური თაღი. თქვენ უკვე იცით, აი ამ სლაიდზე თქვენთვის უკვე ნაცნობია რომაული ნახევარწრიული თაღი, ხო, რომელსაც მე რომანულ არქიტექტურაშიც დიდი გამოყენება აქვს. არა, ნახევარწრიულ თაღს დღესაც ხშირად იყენებენ არქიტექტორები, მაგრამ რომანულისთვის განსაკუთრებით დამახასიათებელია, ხო? მერე ხედავთ ისლამურ ნალისებურ თაღს, გვერდით არის ისლამური შეისრული თაღი. ისლამურ არქიტექტურაზე შემდეგ ვებინარზე გვექნება საუბარი. მარჯვენა კიდეში არის თქვენთვის გოთიკიდან ასევე ცნობილი შეისრული თაღი. ევროპულ არქიტექტურაში აი ამ გოთიკური შეისრული თაღის გაჩენას მკვლევრები ისლამურ გავლენას მიაწერენ. გოთიკური არქიტექტურის საერთო ტენდენციიდან გამომდინარე,
ეს თაღიც უფრო ზესწრაფულია და სიმაღლეში ატყორცნილი. და აი დღეს გაიცანით ეს პარაბოლური თაღი. ამ თაღს როცა ვამბობ, ცხადია, რომ ესეთივე ფორმა შეეხება კარის და სარკმლის ღიობებსაც და იმ ცრუ თაღებსაც, რომლებიც კედლის დეკორად გვევლინება, არქიტექტურულ დეკორად. და აი ჩვენი საუბრის შემდეგი საგანი, ეს არის მე-20 საუკუნის დასაწყისის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ამერიკელი არქიტექტორი, ნოვატორი, ორგანული არქიტექტურის კანონდებელი, 700-ზე მეტი ნაგებობის, ასობით პროექტის და თეორიული ნაშრომის ავტორი, ეს არის ფრენკ ლოიდ რაიტი. რაიტი ამერიკის არქიტექტურაში რამდენიმე თაობის განმავლობაში წამყვანი ფიგურა იყო. სრული პროფესიული განათლება არ მიუღია და როგორც არქიტექტორი ჩამოყალიბდა ლუის სალივანის სახელოსნოში, ჩიკაგოს სკოლის ნოვატორული ძიებების ატმოსფეროში. აი ამის გამო კიდევ ერთი პატარა გადახვევა, პატარა შესავალი, უნდა მაპატიოთ, ვინ იყო ეს ლუის სალივანი და რას წარმოადგენს ჩიკაგოს სკოლა. 1871 წელს ჩიკაგოში პატარა გომურს წაეკიდა ცეცხლი. ძლიერმა ქარმა ეს ცეცხლი ქალაქის ცენტრისკენ წაიღო და ამ ხანძარმა ლამის მთელი ჩიკაგო გადაწვა, ისე რომ 90,000 ადამიანი უსახლკაროდ დარჩა. და აი ამ შემთხვევამ ჩაუყარა საფუძველი ქალაქის მომავალ განვითარებას. ქალაქის მშენებლობა დაიწყეს თავიდან. ჩიკაგოს სკოლა არქიტექტურის ისტორიაში იყო საეტაპო მოვლენა. ხანძარმა ახალი თაობის არქიტექტორებს შესაძლებლობა და ძალიან ფართო ასპარეზი მისცა, რომ აქ თავისი ახალი იდეები განეხორციელებინათ. ეს არქიტექტორები ერთ-ერთი პირველები იყვნენ, ვინც კომერციულ ნაგებობებში ლითონის კარკასის კონსტრუქციების ახალი ტექნოლოგიები გამოიყენეს და ახლებური ესთეტიკა განავითარეს. ჩიკაგოს სკოლის განმასხვავებელი ნიშანი იყო გარე დეკორის მინიმალური გამოყენება და რკინის კარკასის მქონე ნაგებობების აშენება ქვის წყობით. და ეს დიდი ფანჯრების საშუალებასაც იძლეოდა. ჩიკაგოშივე ჩაისახა ურბანული განაშენიანების და დიზაინის მიმართ ახალი მიდგომა. და ეს ახალი მიდგომა იმაში მდგომარეობდა, რომ არქიტექტურული ფორმის განმსაზღვრელი, წამყვანი, მთავარი, ამოსავალი უნდა ყოფილიყო მისი ფუნქცია, დანიშნულება. ჩიკაგოს სკოლის სათამბჯენები გააზრებულია როგორც კლასიკური ორდერის სვეტის სამნაწილიანი ნაგებობა. პირველი სართული გაიგივებულია ბაზასთან, საფუძველთან. შუა სართულები, როგორც წესი, ძალიან მცირე ორნამენტული დეკორით, სვეტის მასასთან ასოცირდება. თან ეს ვერტიკალური წყება არის ხაზგასმული და თითქოს სვეტის მასაა. და ბოლო სართული კლასიკური სვეტის კაპიტელივით, კორინთული კაპიტელივით, დეკორირებულია და სრულდება კარნიზით. დეკორი მოდერნის, ანუ არნუვო სტილის დეკორატიულ ელემენტებს შეიცავს. ლუის სალივანის ამოსავალიც, რასაკვირველია, იყო ფუნქციონალიზმი. სწორხაზოვანი დიზაინი და სისადავესთან ერთად თავშეკავებულ აქცენტებად გამოყენებული დეკორატიული ელემენტები. განსაკუთრებით ხშირად მოდერნის სტილი იყენებს ჭედურ თუჯს. სალივანმა 1899 წელს ჩიკაგოში ააშენა ცნობილი უნივერმაღის შენობა. ესეთი ფართო ჰორიზონტალური ფანჯრებით და თეთრი კედლებით. მოგვიანებით ეს შენობა მთელ ამერიკაში ცათამბჯენებისთვის მისაბაძი მოდელი გახდა.
არქიტექტურული რეფორმების გამტარებლებმა, აი ამ ჩიკაგოს სკოლის არქიტექტორებმა მიზნად დაისახეს უბრალო პრაქტიკული ნაგებობების შექმნა, რომლებსაც ფორმას ახალი ტექნოლოგიის მიხედვით მიანიჭებდნენ. ტექნოლოგიურმა განვითარებამ შემოიღო არმატურის წარმოების მეთოდი და მშენებლობაში დაიწყო არმატურით გამაგრებული ბეტონის და მინის გამოყენება. აი ასეთმა მასალებმა საფუძველი ჩაუყარეს აი სათამბჯენების წყებას და ლიფტის გამოგონებამაც ხო, ნუ ეს მრავალსართულიანი შენობების აგება ბევრად უფრო პრაქტიკული გახადა და შიგ ყოფნაც უფრო მოსახერხებელი. და ახლა რადგან უკვე შევიტყვეთ როგორ ატმოსფეროში ჩამოყალიბდა ფრენკ ლოიდ რაიტის ხედვა, შეგვიძლია მის შემოქმედებაზეც გადავიდეთ. რაიტის წარმოსახვაში უზარმაზარი ქალაქები ინდივიდუალური ერთბინიანი სახლებით უნდა ყოფილიყო განაშენიანებული, არა მრავალსართულიანით, არამედ ერთი ოჯახის კოტეჯები უნდა ყოფილიყო, ვილები, სადაც ოჯახს შეეძლო გარეუბნის ტიპის ცხოვრებით ეცხოვრა. ასეთ ქალაქებში ინდუსტრიული ზონა იზოლირებული უნდა ყოფილიყო მწვანე ზოლით და კომერციული ცენტრები საცხოვრებელი უბნების გეომეტრიულ ცენტრში უნდა ყოფილიყო განლაგებული და გარშემო უკვე აი ეს ვილები და საკუთარი სახლები და კოტეჯები. ეხლა რაიტის ეს ქალაქგეგმარებითი იდეები ძალიან ნოვატორული იყო იმ დროს. საერთოდ რაიტი ახლებურად ხედავდა ოფისების, ეკლესიების, სკოლების, სათამბჯენების, სასტუმროების, მუზეუმების არქიტექტურასაც. რაიტი არის 20-ზე მეტი წიგნის და უამრავი სტატიის ავტორი. კითხულობდა ლექციებს ამერიკაში, ევროპაში, რამდენიმე წელი იაპონიაშიც მოღვაწეობდა. სხვა შორის ტოკიოს სასტუმრო იმპერიალმა აი მყარი კონსტრუქციის წყალობით 1923 წლის კატასტროფულ მიწის დროს გაუძლო და არ დანგრეულა. ეხლა ცხადია რაიტის შემოქმედებაში ყველაფერს სამწუხაროდ ვერ შევეხებით, დღეს მარტო აი ორ შენობაზე მოგიყვებით, რომლებიც ქრესტომათიული გახდა და ყველა არქიტექტურულ ენციკლოპედიაშია და ყველა სახელმძღვანელოშია შეტანილი. აი პირველი ამ ორიდან ეს არის სახლი ჩანჩქერზე. სახლის მშენებლობა ამერიკელი მილიარდერის ედგარ კაუფმანის შეკვეთით 1930 წელს დაიწყო და 1939 წელს დასრულდა. და იყო ჩაფიქრებული როგორც საზაფხულო კოტეჯი. პენსილვანიაში მდებარეობს და აი ამ ულამაზეს ხეობას, სადაც ეს სახლი აშენებული, დათვების წყარო ჰქვია. რაიტი აქაც იყენებს რკინა-ბეტონის კონსტრუქციებს. თან ეს ნაგებობა ტექნიკურად ფუნქციონალურია, თავის დანიშნულებას შეესაბამება და ამავე დროს გარემოსთან არის ორგანულად შერწყმული. თითქოს ბუნებრივად იქაა მოზრდილი, მისი განუყოფელი ნაწილი ხდება. აი მარცხენა სურათზე კარგად ჩანს, როგორ იმეორებს და აგრძელებს ნაგებობის ტერასები ჩანჩქერის ბუნებრივი საფეხურების, ანუ აი ამ ქვის ფილების რიტმს. პირდაპირ აგრძელებს აი ამ საფეხურების რიტმს. და მარჯვენა ფოტოზე ხედავთ, რომ რაიტმა კი არ გაჩეხა გარშემო ხეები და კი არ მოასწორა ნიადაგი, არამედ ეგ პირდაპირ შესვა სახლი არსებულ რელიეფში. სახლი გარემოს ისე მოარგო, რომ ამით არც ბუნება დაზარალდა და არც საცხოვრებელი სივრცე. ეს სახლი ეკოლოგიური არქიტექტურის საუკეთესო ნიმუშია. რაიტმა წაშალა ზღვარი საცხოვრებელ სივრცეს და ლანდშაფტს შორის. შენობა წარმოადგენს ბეტონის ტერასებისგან და კირქვის ვერტიკალური სივრცეებისგან შემდგარ კომპოზიციას, რომელიც ზედ ჩანჩქერზე დგას და ფოლადის საყრდენებს ეყრდნობა. ეს მთის ნაწილი, რაზეც დგას სახლი, შენობის შიგნით მოექცა და რაიტმა ის ინტერიერის გასაფორმებლად გამოიყენა.
კედელი ფანჯრის უწყვეტ მთლიან ზოლს უკავია. ფანჯარა ფასადის მხოლოდ ერთ-ერთი ელემენტი კი აღარ არის, არამედ მთელ ფასადს მიუყვება მთლიანად ზოლად. ანუ თან სახლში ხარ და თან ბუნებასთან უშუალო შეხებაში. და გადავედით რაიტის შემოქმედების მწვერვალზე. ეს არის სოლომონ გუგენჰეიმის მუზეუმი ნიუ-იორკში, რომელსაც რაიტი 16 წლის განმავლობაში აშენებდა 1953 წლიდან 59 წლამდე. ექსტერიერი, როგორც ხედავთ ამ სლაიდზე, ხო, წარმოადგენს სპირალს და ინტერიერი გავს ნიჟარას. შენობის ცენტრში, აი გადახურვას შეხედეთ, მინის გადახურვა და იქიდან უხვად იღვრება დღის განათება. ეხლა რაში მდგომარეობს რაიტის ინოვაცია? მანამდე მუზეუმები ეწყობოდა ხოლმე უკვე არსებულ ძველ სასახლეებში, ხო? აი მაგალითისთვის ეს არის ფლორენციის პიკის გალერეა. ამ სასახლეების არც დარბაზების წყობა, არც განათება, არც იყო და არც ახლა არ არის საკმარისი ნამუშევრების აღსაქმნელად, ხო? ასეთ მუზეუმში აუცილებლად გჭირდება გზამკვლევი, რუკა, უნდა გეჭიროს ხელში, რომ დარბაზების ლაბირინთებში არ დაიბნე და არ დაიკარგო. გამუდმებით უყურებ ამას დაბეჭდილ ბუკლეტს, რუკას, რომ გზა გაიგნო და რამე არ გამოვრჩეს. თან ასეთ მუზეუმებში თუ კი კოლექცია დიდია და ვერ ატევენ, ნამუშევრები ხშირად ისე მაღლა კიდია, რომ კისერი გეტკინება. ესე იგი, თუ ხელოვნური განათებაა, სურათები შუქს ირეკლავს და არ ჩანს, თუ ბუნებრივი განათებაა, ბნელა და მაინც არ ჩანს, და თან ბინოკლი უნდა იქონიო, თან მაღლა შეკიდული ნამუშევრები, რომ კარგად დაათვალიერო, ხო? ძალიან დიდი დისკომფორტია. ეხლა რა გააკეთა რაიტმა? რაიტმა ახლებურად გაიაზრა საექსპოზიციო, ანუ საგამოფენო სივრცე. ჯერ ერთი გუგენჰეიმის მუზეუმში ორიენტაცია არ გეკარგება, ვაიმე სად ვარ, არ გემართება ეგეთი რამე. სპირალური მოაჯირიდან ზუსტად ხედავ, სადაც ხარ. მეორე, რაიტის მოთხოვნით სურათები თვალის სიმაღლეზე კიდია, მოლბერტის სიმაღლეზე, ანუ იმ სიმაღლეზე, რომელზეც მას მხატვარი ხატავდა. ესეც უკვე ცვლის, ხო, ამ ნამუშევრების აღქმას. შენც ისე უყურებ, როგორც თვითონ მხატვარი უყურებდა. ძალიან კომფორტულია. რაიტს წინასწარ ჰქონდა განსაზღვრული, რომ ნახოს ზემოდან უნდა დაეწყო ქვემოთ სიარული, ზემოდან უნდა დაეთვალიერებინა ეს ექსპოზიცია. ავიდოდა ქვემოდან ლიფტით ბოლო სართულზე და მერე იქიდან ნელ-ნელა ჩამოვიდოდა აი ამ სპირალურ პანდუსზე. პანდუსი ეს არის უსაფეხურო ესეთი დაქანებული სავალი გზა. თუმცა მუზეუმის ხელმძღვანელობამ რატომღაც არ გაითვალისწინა არქიტექტორის ყველა მოთხოვნა და დათვალიერება ქვემოდან ზემოთ ხდება. რაიტმა ამ პერიოდის საცხოვრებელ სახლებშიც უარი თქვა მართკუთხა ხელოვნურ ფორმებზე და უპირატესობა მიანიჭა ორგანულ, ანუ სპირალურ, ოვალურ, მრგვალ ფორმებს. მე-20 საუკუნის არქიტექტორებმა შექმნეს ახალი, თანამედროვე საზოგადოებისთვის მისაღები, ფუნქციონალური და ეფექტური ნაგებობები. ერთმა ავსტრიელმა არქიტექტორმა და თეორეტიკოსმა განაცხადა, ორნამენტი დანაშაულიაო. და ეს შეხედულება შემდგომში ტიპური გახდა მოდერნისტული მოძრაობისთვის. ამ მოსაზრებას იზიარებდა შარლ ედუარ ჟანერე, ცნობილი როგორც კორბუზიე, ფრანგი შვეიცარიელი არქიტექტორი, თეორეტიკოსი, ფერმწერი და დიზაინერი. აი რა გახდა დეკორზე უარის თქმის მიზეზი? ახალმა ინდუსტრიულმა მასალებმა და საინჟინრო ინოვაციებმა მე-20 საუკუნის არქიტექტორებს მრავალსართულიანი შენობების აგების შესაძლებლობა მისცა. სახლებში უამრავი საცხოვრებელი ფართი გაჩნდა. მოსახლეობაც
მატულობდა. სადღე იყო ჩუქურთმების დრო, მშენებლობა სწრაფად და ეფექტურად უნდა წარმართულიყო. დეკორი ზედმეტ ფუფუნებად ჩაითვალა. ევროპაში და ამერიკაში ერთდროულად ითქვა უარი დეკორატიულ მოტივებზე. ევროპელმა მოდერნისტებმა ფერწერიდან და ქანდაკებიდან უკვე განდევნეს დეკორატიულობა. ამერიკული ცათამბჯენების არქიტექტურაში მალევე მარტივმა გეომეტრიულმა ფორმებმა და სადა მოურთავმა ზედაპირებმა დაიმკვიდრა ადგილი. ევროპაში ახალი არქიტექტურის გამარტივებული და მკაცრად გეომეტრიზირებული სტილი უნდა ვაღიაროთ, რომ ნაწილობრივ არტ-ნუვოს დეკორატიულობაზეც იყო რეაქცია. გახსოვთ, გითხარით წინა ვებინარზე, რომ ასეთ გარემოში არტ-ნუვოს ასეთ გარემოში შეიძლება თავბრუ დაგეხვეს თქო, ხო? ყველაფერი მოძრაობს და ჭარბად არის დეკორი არტ-ნუვოში. და აი ეს ახალი თაობა ამ დეკორატივიზმის დაუპირისპირდა. კორბუზიემ სახელი მოდერნისტული ნამუშევრებით გაითქვა. კორბუზიე იყო პიონერი თანამედროვე დიზაინის თეორიულ სწავლებაში. კორბუზიემ მთელი თავის ცხოვრება მიუძღვნა ჭიდროდ დასახლებულ ქალაქებში გაუმჯობესებული საცხოვრებელი პირობების შექმნას. აი ეს დაგროვილი გამოცდილება კორბუზიემ განაზოგადა და ამის საფუძველზე 1926 წელს შექმნა თანამედროვე არქიტექტურის 5 ამოსავალი წერტილი. ანუ პრინციპი. მაგრამ ეძახდა ესა 5 ამოსავალი წერტილი. პირველი ეს არის საყრდენ ბოძებზე შემდგარი შენობა. ანუ შენობის ქვედა ნაწილში არის საყრდენები, მათ შორის ღია არის თავისუფალია სივრცე. მეორე ეს არის ფასადის არამზიდი თავისუფალი კედელი. მესამე აი ამ რადგან არამზიდია, ხო, მეორედან გამომდინარეობს მესამე, რადგან ფასადზე კედელი არ არის მზიდი და იძლევა გახსნის საშუალებას, აი მესამე ამოსავალი წერტილი, ეს არის ლენტური სარკმელი, რომელიც ზოლად უვლის გარშემო მთელს კედელს, მთელ ფასადს. მეოთხე, ეს არის თავისუფალი შიდა გეგმარება. რისი საშუალებაც ბეტონით და არმატურით აგებულმა კარკასმა ჩონჩხმა მისცა, ხო? ჩონჩხი გაძლევს აი ამ საყრდენებს და მერე შიგნით შენ უკვე როგორც გინდა ისე გატიხრე ეს სივრცეები. და მეხუთე ბოლო ამოსავალი წერტილი, ეს არის ბრტყელი გადახურვა ზედ გაშენებული ბაღით. ინდუსტრიალიზებულ, მოსახლეობით გადატვირთულ ურბანულ გარემოში კორბუზიე ავითარებდა ქალაქ-ბაღების იდეას. ეს ითვალისწინებდა მოსახლეობის მაღალ სიმჭიდროვეს და თან ბუნებასთან სიახლოვის ილუზიას აძლევდა შიგ მაცხოვრებელს, ხო? აი, კორბუზიეს ყველა ეს იდეა განხორციელდა ვილა სავოიში, აი აქ. ხედავთ როგორი სადაა, სუფთა არქიტექტურული ფორმებია. კორბუზიე ილაშქრებდა ეკლექტიზმის და შენობის ჭარბი მორთულობის წინააღმდეგ. აი, ახლა კიდევ უნდა მაპატიოთ პატარა გადახვევა, უნდა გითხრათ, რას ნიშნავს ეკლექტიზმი. ეკლექტიკა ნიშნავს სხვადასხვა სტილის ნარევს. ეს იყო ყველაზე უსტილო სტილი. გავრცელებული მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში. არქიტექტურის ისტორიით გატაცებული არქიტექტორების ესეთ ეკლექტიკურ ნაგებობებში ერთმანეთში არის აზელილი გოთიკა, მავრიტანული კლასიციზმი, ბაროკო და სხვადასხვა სტილების ელემენტები არის ერთ შენობაში თავმოყრილი. აი ეს ნაზავი ზოგჯერ რაღაცა ზღვარგადასულ უგემოვნობაში გადადის. აი მაგალითად როგორც რუსი მილიონერის არსენი მოროზოვის სახლია მოსკოვში. ეს სახლი 1995-99 წლებში აიგო.
ახლა შეიძლება ცუდად ვიქცევი ამას რომ ყვები, მაგრამ მეგეთი ანეკდოტი დადის, რომ როცა მოროზოვმა სახლი დედამის საჩვენაო, დედამის უთქვამს, აქამდე მარტო მე ვიცოდი, რომ იდიოტი იყავი და ახლა მთელმა მოსკოვმა გაიგო. რაღაც აი დახვავებულია, ზედმეტია, გადაჭარბებულია ზომიერების გრძნობა, ღალატობს აშკარად ამ შენობას, ხო? მოკლედ ძალიან გადავუხვიე და ხა ისევ კორბუზიეს უნდა დავუბრუნდე. კორბუზია ახალი თავისი დროის შესატყვისი არქიტექტურის სტილზე მუშაობს. აი ეს არის კორბუზიეს პროექტით ინდოეთში აშენებული ნაგებობა. ინდუსტრიული მშენებლობის სერიულობაში კორბუზია ხედავდა ურბანული არქიტექტურის განახლებას და სჯეროდა, რომ არქიტექტურის მეშვეობით შეიძლებოდა საზოგადოების გარდაქმნა. 1930 წელს კორბუზია მუშაობდა ქალაქგეგმარების პრობლემაზე და სივრცის ნაკლებობის და ზრდადი მოსახლეობის პრობლემა მრავალსართულიანი სახლების მშენებლობით გადაწყვიტა. აი მოგვიანებით ამ იდეის ზეგავლენით ბევრი შენობა აიგო, მათ შორის საბჭოთა კავშირში, ახლა ამ შენობის შევხედვარეს ალბათ გეცნობათ ფორმები, ხო? კორბუზიეს თეორიიდან გამომდინარე, არქიტექტურამ და ქალაქგეგმარებამ სახლს შეხედა როგორც საცხოვრებელ მანქანას. კორბუზიეს ღრმა წამდა, რომ ტექნოლოგიების შეჭრა გააუმჯობესებდა ქალაქური ცხოვრების დონეს. მე-20 საუკუნის 40-იან წლებში არქიტექტურული სივრცის პრობლემის კვლევისას კორბუზიამ შექმნა ეგრეთ წოდებული მოდულორი, ადამიანის სხეულის პროპორციებზე დაფუძნებული, ჰარმონიულად დაკავშირებული სიდიდეების სისტემა, რომელიც ოქროს კვეთის პრინციპით არის გამოთვლილი. კორბუზია თვლიდა, რომ არქიტექტურული სივრცე ადამიანის მასშტაბებს უნდა იყოს მორგებული. ხელს აწევდა ნატურას შეცვლით. გაიშვერდა შუქს აანთებ. ანუ ყველაფერი ხელმისაწვდომად უნდა დაგეგმარებულიყო ფუნქციონალურად და ადამიანისთვის კომფორტულად. კორბუზიეს ნამუშევრებიდან განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ნოტრ-დამის კაპელა, ანუ ღვთისმშობლის კაპელა რონშანში, საფრანგეთში. ამ ბეტონის შენობაში კორბუზიემ მოდერნისტული მოძრაობის კონცეფცია წარმოადგინა. ამ კონცეფციის მიხედვით შენობები თავისუფალი უნდა ყოფილიყო ორნამენტისგან და ტრადიციული ელემენტებისგან. რონშანის კაპელა საკულტო ნაგებობის სრულად ახლებური არატრადიციული გააზრებაა. იდეა კორბუზიეს თურმე ნიჟარამ მიაწოდა, რომელიც ადრე ზღვის სანაპიროზე ოპოვია. ნიჟარა როგორც სახლი, დაცვის და თავშესაფრის დანიშნულების მქონე ბუნების ქმნილება საფუძვლად დაედო აი ამ რონშანის კაპელის გადახურვას. ამავე დროს შენობა მეგალითურ დოლმენსაც მოგვაგონებს, ადამიანის ძალისხმევით შექმნილ პირველ ნაგებობებს. კაპელის სიახლეა სარკმელების არათანაბარი და ირეგულარული ასიმეტრიული განაწილებაც. ამ ეკლესიის განსაკუთრებულობა მის განათებაშია. დააკვირდით სარკმლების ფორმას, გარეთ არის გაგანიერებული და კედლის სისქეში შიგნით არის დავიწროვებული. ანუ სარკმელი თითქოს კონად აგროვებს მზის სხივებს, შევიწროვებულ ადგილზე ეს შუქი არის კონცენტრირებული, მაქსიმალურად გაძლიერებული და აი ახლა ნახეთ რა ხდება ინტერიერში. სარკმელი კედლის სისქიდან, ანუ კედლის სისქის შუა ადგილიდან შიგნით ისევ ფართოვდება და შუქს იმ ფორმით და ზომით აფქვევს, რის საშუალებასაც სარკმლის ზომა და ფორმა იძლევა. უბრალოდ სარკმლის კი არა, რა ფორმას, დახრას და ფართობს აძლევს მას კორბუზია. ასეთი სარკმლების წყალობით კორბუზია გეგონება განათებით დირიჟორობს და მას ისეთ
ძალას, ისეთ ინტენსივობას, ისეთ ფერს და მიმართულებას აძლევს, როგორიც თვითონ წარმოსახვამ უკან ნახა. აი ამით შიდა სივრცეს ნამდვილად რაღაცნაირად არატრადიციული, მაგრამ უცნაური, იდუმალი, მისტიური განათება იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ეკლესია, არატრადიციულია, ხო? როგორც ამბობენ, აქ როცა მოგინდებაო. და გადავდივართ ავსტრიელ არქიტექტორზე, რომლისთვისაც ფერი ლამის წამყვანია. ეს არის ფრიდენსრაიხ ჰუნდერტვასერი, ორგანული ეკოლოგიური არქიტექტურის მიმდევარი. ჰუნდერტვასერი ბუნებასთან, თაგორიან რელიეფთან შერწყმულ არქიტექტურას აღიარებს და სწორ ხაზებს უარყოფს. ეს ეგონშილეს ქალაქური პეიზაჟია და ჰუნდერტვასერი ყოფილა გატაცებული და აღტაცებული ეგონშილეს ნამუშევრებით. მერე მნიშვნელოვანი გავლენა მოუხდენია გუსტავ კლიმტსაც. თვითონ ჰუნდერტვასერიც ასეთივე ნაივურ პეიზაჟებს ხატავდა, მხიარულს, ფერად, ზღაპრულს. ჰუნდერტვასერი არ ზღუდავს ფანტაზიას, პირიქით, სრულ გასახანს აძლევს ბავშვურ წარმოსახვას რაღაცნაირად. მისი შენობები გასართობი პარკის ატრაქციონებს გავს, გეგონება. და ყველასგან გამოარჩევთ ყოველთვის. როგორც თვითონ ამბობდა, ის ცდილობდა ნაცრისფერი ერთფეროვნება გაეფერადებინა. სწორი ხაზები გაემრუდებინა, სახლები ისე მოეხატა ადამიანებს, არ ქონოდათ იმის განცდა, რომ საკონცენტრაციო ბანაკში ცხოვრობენ. რომ ბინები არ ყოფილიყო ერთნაირი ერთგვაროვანი უჯრედები, სადაც ადამიანები როგორც ჭიანჭველები ისე არიან ამ ბუდეში ცხოვრობენ. ჰუნდერტვასერი ცდილობდა მის ფასადებზე ერთნაირი ელემენტები არ განმეორებულიყო. არც ერთი ფანჯრის ზომა, ფორმა, ფერი არ მეორდება. ფასადები არის დაბრეცილი, ასიმეტრიული, ჭრელი და ესეთი ბავშვური უშუალობით მკვეთრი ფერებით გაფერადებული. კედლებიც უსწორმასწოროა და იატაკიც ტყის ბილიქს გავს თურმე. ჰუნდერტვასერი უხვად იყენებს მოჭიქულ კერამიკას. ეს ბოძები მძივებს გავს, არა, ასხმულ მძივებს. ძალიან ხალისიანია. საერთოდ მთელი ჰუნდერტვასერის სამყარო არის ძალიან ესეთი ბავშვური, ლაღი, მხიარული, მაგრამ ავსტრიელებს არ უყვართ და თორმე ძალიან ცხვირს უბზუებენ ჰუნდერტვასერს, იმიტომ რომ ვენა ძალიან რესპექტაბელური, სოლიდური, მძიმე ქალაქია. და ჰუნდერტვასერის არქიტექტურა უფრო ესეთი საკურორტო პროვინციული ქალაქის გარემოს შეეფერება თითქოს, ხო? იმიტომ რომ აი მოდუნების, მოშვების, თამაშის და დასვენების ხასიათს დაყენებს. და დადგა ჩვენი დღევანდელი ვებინარის უკანასკნელი გმირის ფრენკ გერის ჯერი. ფრენკ გერი 1929 წელს დაიბადა და ამჟამად არის 91 წლის. გერი შენობებს მოქანდაკესარით ქმნის. იწყებს მაკეტით. მერე ამ მაკეტს აი როგორც მოქანდაკე ფორმებს ამატებს, მერე იმ ფორმებს გადაადგილებს, მერე მოაცლის რაღაცას შეუცვლის, უყურებს გარეგნულ მასებს, გარეგნულ ფორმას და აი როცა მოეწონება, ხო, მერე უკვე აპროექტებს. ანუ გერის ამოსავალი არის გარეგნული მხარე, ფორმა და არა ფუნქცია. გერის ყველაზე ცნობილი შენობები გამოირჩევა ასიმეტრიული, ორგანული ფორმებით, ესეთი მრუდი მოსარკული ზედაპირებით, რომლებიც როგორც წესი ამრეკლი ლითონის ფირფიტებით არის მოკეთებული, დაფარულია ესეთი თხელი ფირფიტებით. და ეს ზედაპირები გარშემო ცასაც ირეკლავს, ღრუბლებსაც, შენობებსაც და ამიტომ მძიმედ კი არ აწვება გარემოს, არამედ რაღაცა იქ ხარი,
რომ გაბერავს, იალქნებს, ხო, მსუბუქად, ნარნარად და ესეთ დინამიკის შეგრძნებას გაძლევს გერის შენობები. ფრენკ გერის ნამდვილი სახელი და გვარი ეს არის ეფრაიმ გოლდბერგი, ტორონტოდან არის, კანადიდან და მერე ქალაქ გეგმარებას სწავლობდა ჰარვარდის უნივერსიტეტის დიზაინის სკოლაში. გერის სტილი გვიანდელ მოდერნიზმს ეფუძნება. გერის დეფორმირებული სტრუქტურები მოდერნისტული არქიტექტურის დეკონსტრუქტივიზმის, ეგრეთ წოდებული დეკონის, ანუ დეკონსტრუქტივიზმი შემოკლებულად დეკონის სკოლის გამოხატულებად მიიჩნევა, ასოცირდება დეკონის პრინციპებთან. ეხლა ეს დეკონის მიმდინარეობა არის გადახვევა მოდერნიზმიდან. რაც ეს დეკონის სოციალურ და ფუნქციონალურ საჭიროებაზე ყურადღებას არ ამახვილებს. ადრეული მოდერნისტული არქიტექტურისგან განსხვავებით, დეკონის არქიტექტორები არ თვლიან, რომ წამყვანი სოციალური და ფუნქციური საჭიროებაა. მათთვის ჯერ ფორმა მთავარი და მერე ფუნქცია და აი რადგან გერისთვისაც ასეა, ამიტომაც ასოცირდება გერი დეკონის მიმდინარეობასთან. თანამედროვე არქიტექტურაში გერი ხატია, ლამის, აი ხატად მიიჩნევა. გერის შენობები ტურისტული ღირსშესანიშნაობებია, სადაც კი არის აშენებული. ბევრი მუზეუმი, ფირმა, ქალაქი ყველა ცდილობს, რომ დააინტერესოს გერი პროექტით, შესთავაზოს მას. მიუხედავად იმისა, წინასწარ არ იციან რას მიიღებენ. შეკვეთას რომ აძლევენ, არ იციან რა გამოვა, უბრალოდ აი ენდობიან. გერის საყოველთაოდ ცნობილი ნამუშევარი და მისი სტილის ესეთი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი ეს არის გუგენჰეიმის მუზეუმი ბილბაოში, ესპანეთში. ფოლადის კონსტრუქციით ნაგები შენობის მრუდი ფორმები ტიტანის ვერცხლისფერი ფირფიტებით არის დაფარული. ეს ფირფიტები ამინდის და დღის მონაკვეთის მიხედვით ხან ოქროსფერი ედება ამ ზედაპირს, ხან ვერცხლისფრად ლიბლივებს. შენობა გავს უზარმაზარ ხომალდს. და ამით ფრენკ გერი მიანიშნა მრეწველობის იმ დარგზე, რომლითაც ბილბაო ტრადიციულად იყო დაკავებული და ბილბაო იყო დამოკიდებული ამ რეწვაზე. ასეთნაირად მუზეუმის შენობა ფორმით ქალაქის ისტორიას დაუკავშირა გერი. მუზეუმის სკულპტურული მშვენიერების მიუხედავად, იმიტომ რომ რო უყურებ მართლა რაღაცა ქანდაკებასავით არის, ხო? და მაგრამ აი ამის მიუხედავად ცნობილია, რომ თურმე მისი შიდა სივრცე ძალიან მოუხერხებელია ხელოვნების ნიმუშების გამოსაფენად. შენობის ძირითადი მახასიათებლები ფრენკ ლოიდ რაიტის პროექტით შექმნილი ნიუ-იორკის გუგენჰაიმის მუზეუმის სპირალის იდეას ეფუძნება. ის იყო ამოსავალი ფრენკ გერისთვის, რა ქვია, ფრენკ ლოიდ რაიტის გუგენჰაიმის მუზეუმი. მაგრამ აი რადგან რაიტისთვის, ფრენკ ლოიდ რაიტისთვის ფუნქცია იყო მთავარი ფორმის განსაზღვრელი, ხო? და ამიტომ ნიუ-იორკის გუგენჰაიმის მუზეუმის ნაგებობა შესანიშნავი საგამოფენო სივრცეა, ხო? და გერისთვის, როგორც დეკონის წარმომადგენლისთვის, ფუნქციაზე მეტად ფორმა იყო განსაზღვრელი და შედეგად გამოვიდა ის, რომ საგამოფენო სივრცეც არ ყოფილა მოსახერხებელი ეს ბილბაოს გუგენჰაიმის მუზეუმი. და კრიტიკოსები თან იმასაც ამბობენ, რომ გერის შენობები სინათლეს ირეკლავენ, ხურდებიან, გარშემო ტემპერატურა ერთიათად მაღლა იწევს, ცხელა. კიდევ იმასაც აყვედურობენ, რომ ძალიან ბევრი სივრცე იკარგება უფუნქციოდ. კრიტიკოსები გერის შენობებს დიდ შეცდომებსაც უწოდებენ. მაგრამ თაყვანისმცემლებიც ხო ყავს გერის თავისი ბევრი ჯარი თაყვანისმცემლების. ისინი ამბობენ, რომ დააცადეთ აი ეიფელის კოშკი,
არ მოწონდა ხალხს, მაგრამ დრო გავიდა და სიმბოლოდი იქცა. აი, ეს არის მოცეკვავე სახლი პრაღაში, გერის კიდევ ერთი ცნობილი ნამუშევარი. ეს არის ლუი ვიუტონის ფონდი პარიზში. ბოლო დროს გერის აკრიტიკებენ იმისთვისაც, რომ საკუთარ თავს იმეორებსო და ეს ლითონის პანოებით დახვავებულ კონსტრუქციებს აკეთებს, ზედმეტად ხშირად იმეორებს საკუთარ თავსო რა. თითქოს ახალ ვარიაციებს აკეთებს ერთი და იგივეს. ფრენკ გერი არის პრიცკერის პრემიის ლაურეატი. პრიცკერის პრემია ეს არის ნობელის პრემიის ექვივალენტი არქიტექტურის დარგში. მაგრამ, აკრიტიკებენ თუ ტაშს უკრავენ ისინიც და ისინიც კრიტიკოსებიც და თაყვანისმცემლებიც გულდასმით ადევნებენ თვალყურს 91 წლის არქიტექტორის შემოქმედებას და ყველა სულ მოუთხოვნად ელოდება კიდევ რაიმე ახალს რაღაცას განსხვავებულს და ასეთ გამორჩეულს თუ შექმნის კიდევ ფრენკ გერი. მე კი გეიმშვიდობებით დიდი მადლობა წინასწარ ვაანონსებ, რომ შემდეგი ვებინარი იქნება ისლამური ხელოვნების შესახებ. კარგად გძანდებთ.